Okay. Მოკლედ, ჩემ პირველ ვიდეოს უყურე და უფრო წინ კი არ წავწო. ჩემ ქართულ საზოგადოებას შეიძლება კიდე პერკი დავაბნიო და უკან გავწიო, ხო და გადავწყვიტე რომ თენი ჩემი ვიდეო ავიღო, დავშალო რაღაც ეტაპებად და ახსნა ნელ-ნელა. ესე იგი, რატო წამოვედი აქედან, რომ პირველი კითხვა რაც გამიჩნდა, როდესაც ფიქრობდი რა იყო სულ თავიდან და როგორ შეიქმნა სამყარო, იყო ეს კითხვები, რომელიც წამოვიდა, რა გაჩნდა პირველი, რა იყო თავიდან, რას შევქმნიდი, რომელიც თქვა ჩემმა მეგობარმა, რომ აი ძალიან კარგი კითხვაა, რას შევქმნიდი და მე პირველი რაც წარმოვიდგინე, კითხვა რაც გამიჩნდა ტვინში, იყო რა ვარ. ეს არის ჩემი პასუხი, მაგალითად, ანუ კითხვა იყო რა ვარ, მაგრამ თავისებურად რო დააკვირდე, უკვე პასუხი იყო. ამიტომ თქვი, რომ რა იყო პირველი, ანუ რა ვარ. Всё, ანუ როდესაც კი შეიქმნა ეს ენერგია ცნობიერი, პირველი გაჩნდა რა. რას შევქმნიდი? რას შევქმნიდი? ანუ რას შექმნიდა ის ჩემი მეგობარი, ანუ ღმერთ შექმნიდა. რა იყო თავიდან? გასაგებია. რა გაჩნდა პირველი? ესეც გასაგებია, ხო? ანუ ეს ყველა კითხვა გადავიდა წინადადებაში. ამას ქვია ყოფა, ყოფადობის მდგომარეობა, როდესაც ჩვენ როცა ვამბობთ რაღაცას, ამოდროულად ამ რაღაცას ვქმნით. და არ, არა და რა, რო გავშიფროთ. აი ეს არის ზუსტად ეს ყოფა, არ ყოფის მდგომარეობა, როდესაც არაც არის და რაც არის. ანუ არ სამყარო საერთოდ არის, მის არ. როდესაც ბავშვი ფიქრობს, რომ ვაიმე არ გამომიძახონ, ვაიმე არ გამომიძახონ, არ გამომიძახონ, არ გამომიძახონ და ამას ემოციურად აგზავნის ამ სიგნალს სამყაროში, სამყაროს ეს მის რომ გამომიძახონ, გამომიძახონ, გამომიძახონ და იძახებენ. დაბეით, ანუ ჩვენ რაც არ გვინდა, საერთოდ მაღაზე თუ კონცენტრირებული ვართ, მაგას ვიწოთ ჩვენ ცხოვრებაში. ამიტომ ეს რა თქმა უნდა თუ რაღაც არსებობს, ანუ რა თუ არსებობს, მაგის საპირისპიროც იარსებებდა. პირველ რიგში მისი საპირისპირო რა იქნებოდა? არ, ხო? ანუ არ არსებობა. ანუ რა ამ შემთხვევაში და არ რო გავაერთიანოთ, გამოგვივა არა. არ არის ძალიან ესეთი მდგომარეობა, ნახე, ანუ რაც არის და არაც არის, ანუ შროდინგერის თუ რა ქვია მაგას, კატა არა, რომელიც სანამ დამკვირვებელი არ დააკვირდება, მანამდე შენ არ იცი ის რა არის. ხო და ამ მდგომარეობაში რო იყო ღმერთი მაგალითად, ანუ არაფერიდან დაიწყო თქო რო ვთქვი, არაფერის განმარტება რო ახსნათ, ჩანს ხო? არა ფერი. ეს არა უკვე არის ორის არის და რას კომბინაცია, რაც თქვი წინაზე, რომ მიმოცვლა ხდება ბიპოლარის დონეზე, მაგრამ სანღიაზრი ღმერთი არ შეიქმნება, სანამ არ შემოვა მესამე რაღაც განზოგადება, ანუ მესამე სპექტრი, რომელიც ამ ყველაფერს აკვირდება. და ეს მესამე სპექტრი შესაძლებელი ყოფილიყო, შესაძლებელი ყოფილიყო ფერი. მოკლედ. ანუ არაფერს რო ვამბობ, რომ იყო არაფერი, უკვე ეგეც ის სამი წერტილია, რომელიც არს, რას და ფერს აერთიანებს. გასაგებია, ხო? ალბათ. აი, ეს რაც შეეხება არას. კიდე ერთი კითხვა იყო დასმული ესეთი, და ახლა მაგას ავხსნი. რატო თქვი განზომილებებიო და არა შეიძლება იყოს ლეველებიო, ხო? ესე იგი, განზომილებებს რატო ამბობ, არის ესეც, ანუ ფიზიკურადაც განზომილებები ქვია მომენტ, მაგრამ რატო არა ლეველები, რატო არ მომწონს მე მაგალითად ლეველები? იმიტომ რომ ჩემი გადმოსახედიდან ლეველში საერთოდ რას გულისხმობ? ყოველთვის აი ზედა ლეველი ყველაზე კარგია, ხო? აუ, კარგავ ჩემო, რაღაც ძალიან ყვითელი მაქვს, ხო? ხო და ზედა ლეველი ძალიან კარგია ყოველთვის. ანუ ეგ რას ნიშნავს, რომ ჩვენი მესამე განზომილება არ არის კარგი და მაინდამაინც არის კარგი მეთორმეტე, მეთხუთმეტე და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე დიდი
მიგნება ისითნება, რომ გავიაზროთ, რომ ყველა განზომილება თავისთავად მშვენიერია და ყველა განზომილებაში არის თავისი ბენეფიტები და რა თქმა უნდა არის თავისი მინუსებიც. როდესაც მე ვარ რა და როდესაც მე ვარ უზენაესი განზომილება და ყველა განზომილება ერთად, მე აღარ მაქვს შეგრძნება იმის თუ რა არის მე აღარ მე ვარ ყველაფერი, შესაბამისად მე ვარ არაფერი. ანუ მაგ მდგომარეობაში ჩათვალეთ, რომ ვერ кайფო ყველაფრით. ამიტომ სამყარო რას აკეთებს? სამყარო თავის თავს შლის წვრილ ასპექტებად, თავის შულებად, თავის პატარა აზლებად და აგდებს სამყაროში. ანუ ამ არაფერმა შექმნა ეს ფერი, შექმნა არ რა ფერი და მოკლედ ჩაეშვა ეს სისტემა, პროგრამა დაიწერა და დაიწყო ამ ფერებზე ყველაფრის აწყობა, მაგალითად პლანეტების, მზის სისტემების. ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ როგორც ადამიანებს გვაქვს ასევე სამი. რატომ აქვს სამთან ესეთი ანუ ჭეშმარიტება სამში როგორ ყოვებთ? ღმერთი რო აიღო, არის სული, ცნობიერი და ცხოველური საწყისი, ანუ ბიომასა, ფიზიკური სხეული. მატერია, უფრო ზუსტი იქნება. არის მატერია, ცნობიერი და სულიერი. ეს სამი რაღაცა გვქმნის ღმერთის არს. ესაც არ ნათქვამი, რომ 3, 6 და 9 არის სამყაროს მოკლედ რაღაც მისტიური და ისეთი რიცხვი. მართალი. ეგეც 3-იანი, 6-იანი და 9-იანი. ამაზე რომ დასერჩოთ, ბევრ საინტერესო რაღაცას ნახავთ. როგორ იკვეთებიან ერთმანეთში და როგორ ქმნიან თითქმის golden ratios და ყველაფერს, ანუ ყველაფერს ერთმანეთში ხლართავენ. ეს არის კიდე საინტერესო, რომ 6 მოიცავს 3-ს, 9 მოიცავს 6-ს და 9-ში 3-ჯერ არის 6-ი და 6-ში 2-ჯერ არის 6-ი. ანუ ბიპოლარობა და შემდეგ მესამე კიდე ადამიანთა მკურობლობა. შეიძლება ესენი იყვნენ ბიპოლარობა, როგორც 6-იანი და 9-იანი, 79, რომელიც ასევე არის ინი და იანის განსახიერება ჩვენს ორგანზომილებიანი სამყაროდან მოდის ინდაიანის ცნება, ჩემი დაკვირვებით და ჩემი აზრით. ანუ ეს 6-იანი, რაც გასაკეთებია მართლა ჩვენ, ეს 6-იანი, ეს 6-იანი და ეს 9-იანი. ხვდებით ხო? ანუ ეს იყო ბიპოლარობა რაღაც დონეზე და 3-იანმა თუნდაც შექმნა ამის დეპოლარიზება. ულამაზეს რიცხვს ვიღებთ, როდესაც 1-ს ყოფთ 3-ზე. 3-თან 3, 3, 3, 3, 3 უსასრულოდ.